Sharon lay boy na boy, Hashem lo yishmarihi, Shav shokat shoy mai, Hashem lo yine bayis, მეორდენიოლე უშვილი, მოგეხსენებათ უკვე დიდი ხანია, რაც ებრაელები და ქართველები ერთად თანაცხოვრობთ. მარტო ჩვენს ქალაქში, ახალციხეში, დაახლოებით 3000 ებრაელი ცხოვრობდა 800 ოჯახამდე. მაგრამ ამ მომენტში სამწუხაროდ მხოლოდ მე დავრჩი ქალაქში. როდესაც პატარა ვიყავი, დაახლოებით 10-მდე ოჯახი მაინც იყო დარჩენილი. ვიკრიბებოდით გარკვეულ დღესასწაულებს აღნიშნავდით, მაგრამ დღესდღეობით ყველა წავიდა ისრაელში. 70 წლებიდან დაიწყო ეს მიგრაცია, აქ იყო ეკონომიკური კრიზისი და ნაბიჯ-ნაბიჯ ყველა წავიდა ისრაელისკენ. ეს გახლავთ უძველესი და უნიკალური თორას წიგნი, სეფერ თორა, რომელიც უკვე 500 წელია, რაც საქართველოშია. ეს არის მოსეს ხუთწიგნეული. ზოგადად ყველა ებრაელს აქვს ასეთი მენტალიტეტი, რომ ერთ დღეს ყველა უნდა შევიკრიბოთ ისრაელში. მეც ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ წავიდე ისრაელში, მაგრამ სამწუხაროდ ვერ ვახერხებ, იმიტომ რომ არავინ არ არის ფაქტობრივად, რომ სინაგოგაზე იზრუნოს. და ამის გამო მიწევს აკოპნა. ძალიან ძვირფასი ადგილია, ფაქტობრივად მთელი ბავშვობა აქ მაქვს გატარებული, მეც და ჩემ დასაც და ორივესთვის ძალიან მნიშვნელოვანი ადგილია ჩვენი ლოცვა. რთული იმდენად არ არის, რამდენად საპასუხისმგებლო საქმეა. უფრთხილდები, ასე რომ ვთქვათ, ყველაფერს, რაც დამიტოვეს. დიდი პატივია ჩემთვის ეს ყველაფერი.